ჯოგი დადის. Მაგის პატრონი არავინ არ არის. Მე რა მიფიქროს ამაზე და რამე შენობა გამოყო და მიხედო ნუ იმ უპატრონო ძაღლებსაც. Მაგრამ ესენი ხალხს არ ხედავენ და ძაღლებს მიხედავენ? ქალაქში მაწანწალა ძაღლები ძალიან მომრავლდნენ. Patroni unda mikhedva unda ra. Patroni zaglebi zaan bevri darbian. Agar ak khalaki tsentria da zaan bevri zaghi magavs chaxtebian khulmi mere amoxtebian. Mikhedva unda ertsitqi da moradgebis mikcheba unda ra. Ravits an veteran samsakhurma ar vitsi visevaleba muqebrvat me ver getqit magas mara. An raga tsalke sazagle tuna sheiknas ro tkvat amas gamoqvebaven. Მეგორი ესეთი არის შექმნილი ქალაქებში. ეხლა იმდენია რომ ხალხზე მეტი ძაღლები ვერც ღამეშეს უხდა და ვერც დღე, მაგრამ ვინ მოაგვარებს და მიراسისამს ეგ არ ვიცი. ხავშესაფარაღად უნდა ძაღლებს წააწყვეტე თავ და გავუშვი. რომელ ხავშესაფარაზე ხალხს არ აქვს ხავშესაფარი. ძალიან ბევრია რა ქვია, მაწანწალა ძაღლები, რომელიც ძალიან ბევრ დაავადებას ეწევენ და კარგი იქნება სათანადო ყურადღება რომ მოვაქცი. ძაღლი მაინც ცოცხალი არსებაა და ცხოვრებას ესაჭიროება, მაგრამ თუ ავადმყოფი ძაღლია მასეთი ძაღლი უნდა განადგურდეს.